დღევანდელი ჩვენი საგანგებო ბრიფინგი ეძღვნება დღეს პრაიმ ტაიმის სტუდიაში მოძრაობის გარიცხული წევრების მიერ გაკეთებულ პრესკონფერენციას, სადაც მათ ბრალი დადეს მოძრაობა სამართლიან საქართველოს ასე ვთქვათ კარდაკარდავალიანებების არამიზნობრივად ხარჯვაში და ასე შემდეგ. მე ხლა არ შევჩერდები უშუალოდ ამ თემატიკასთან დაკავშირებით და არ გავაკეთებ განცხადებას იმ ქალბატონის მისამართით, მხედველობაში მყავს ქალბატონი ლელა ჩახვაძე, რომელიც ორგანიზებითაც და ასე ვთქვათ მიზანმიმართულად გაკეთებული იქნა ეს განცხადებები. მე მასზე პარტიას მიღებული აქვს უკვე კარგახანია გადაწყვეტილება, იგი ხუთი თვის წინ გაირიცხა პარტიიდან. აღნიშნული შესახებ გამოქვეყნებული არის პარტიის საიტზე თავის დროზე ეს მასალები და ბატონმა სერგო ჯავახიძემ ჩაატარა ბრიფინგი ცოტა ხნის წინ, დაახლოებით ერთი კვირის უკან, რომელშიაც მთავარი მოქმედი პირი ეს ქალბატონი იყო. ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენი მოძრაობის სამართლიანი საქართველოს მოძრაობის ოფისში მიიდნენ ქართული ოცნების შემადგენლობა სენატში და მოითხოვეს ძველი დავალიანებების გასტუმრება, თუ არა და კარებს აუჭედავდნენ და ფუნქციონირებაში ხელ შეუშლიდნენ მოძრაობა სამართლიან საქართველოს. ამაზე ჩვენ გავეცეთ პასუხი. დღევანდელი ეს გამოხტომა არის პირდაპირი ასე ვთქვათ გაგრძელება იმ თემის და ამას აქვს პოლიტიკური ნიშნები უკვე და გამომდინარე აქედან ჩვენი განცხადებაც არის პოლიტიკური განცხადება. მე მინდა მოუწოდო იმ პიროვნებებს, ვინც დგანან ამ ვაჟბატონის და ამ ქალბატონის მხედველობაში, მყავს ნუკრი ბიბილაშვილი, ყოფილი გორის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე და ქალბატონი ლელა ჩახვაძე, ვინც დგანან აი ამ ორი პიროვნების უკან. თავი დაანებონ ანალოგიური შავი პიარის აგორებას მოძრაობა სამართლიანი საქართველოს მისამართით. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ამ პიროვნებებზე, რატომ არის გარიცხული ნუკრი ბიბილაშვილი და მასთან ერთად კიდევ იქ არის და ეთერში რეგიონის თავმჯდომარე გივი სადაღაშვილი პოლიტიკური მოძრაობა სამართლიანი საქართველოს წევრობიდან, იმისათვის რომ მე ხლა მაქვს წარმოდგენილი დოკუმენტაცია, ოფიციალური დოკუმენტაცია ეს. ეს არის კონტროლის პალატაში ასე ვთქვათ გამოთხოვილი თანხა შიდა ქართლის სახელმწიფო დავალიანებების თაობაზე, რომელიც გაცემული იქნა ბატონ გივი სადაღაშვილზე და გაცემული იქნა გორზეც, მათ შორის ნუკრი ბიბილაშვილზეც და აქ არის გახარჯვის უწყისიც ხელში მაქვს, გაცემული იქნა 5000 ლარის ოდენობის თანხა და ეს თანხა უნდა გადანაწილებული იყო რაიონულ ორგანიზაციებზე. რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე აგზანდება ხაშურის ბატონი რამაზ ახალგაცი და ქალბატონი დალი ბაბლიძე აგზანდება ქარელის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე და კასპის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ნოდარ ბულბულაშვილიც აგზანდება. და ისინი თავად გეტყვიან თუ რა მოხდა სინამდვილეში. აქ არის ელემენტარულად გაყალბებული, გაცემული იქნა მცირე ოდენობის თანხა და გაწერილი იქნა ეს თანხა, ჩამოწერილი იქნა და ძალით დაწერილი, აგერ არის მოკლეული ახსნა განმარტებები დაწერილი და ჩვენ ვითხოვთ ამ ვაჟბატონებისაგან დააბრუნონ წაღებული 5000 ლარი თანხა იმაში, რა ქვია, 3 მეტრის ვადაში, დაუბრუნონ პარტიას, თუ არა და შესაბამისად გადაეცემა აღნიშნული დოკუმენტაცია პროკურატურას და მაშინ ნამდვილად გაირკვევა ვინ და რა მოტივებით ეწევა შავ პიარს მოძრაობა სამართლიანი საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენ ვაძლევთ მათ ორი დღის ვადას და ორ დღეში ფაქტიურად დააბრუნონ ეს თანხა. მე მინდა ვთხოვო, ეს ადამიანები არიან ჩვენი თავმჯდომარეები, ამავე დროს ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატები უკვე დასახელებული კასპში, ხაშურში და ქარეჯში. მე მინდა ვთხოვო მათ თვითონ სიტყვა თქვან თვითონ და მე ქალბატონ თამარს უფლებამოსილი გამგეობის წევრი, ვისი მისამართითაც და გამგეობის თავმჯდომარის მისამართითაც და ჩვენი მისამართითაც გამგეობის წევრების მისამართით იყო ნათქვამი ეს პრეტენზიები, ჩვენ პოზიციებს დავაფიქსირებთ ალბათ უყველანი. გთხოვთ, ქალბატონ თამარ, თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით. გახლავართ თამარ ჯუღელი, მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის, უფლებამოსილი პირი. ვეხმაურები დღევანდელ პრაიმ ტაიმში გამართულ ბრიფინგს. არ შევჩერდები ქალბატონ ლელა ჩახვაძეზე, რადგან ხუთი თვის წინ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ ქალბატონთან დაკავშირებით. მან სრულიად უსაფუძვლოდ საქმეც კი აღძრა ერთ-ერთ ჩვენ გამგეობის წევრზე,
რუსთავის პოლიციაში, თუმცა სისხლის სამართლის საქმე არ აღიძრა ფაქტების უქონლობის გამო და იმის გამო, რომ ეს იყო არასწორი ჩვენება, არასრული ჩვენება და პოლიციამ გადაწყვიტა, რომ ეს საქმე არ აღდგენილიყო. Რაც შეეხება ბატონ ნუკრი ბიბილაშვილს, ბატონ ნუკრი საუბრობდა სიებზე, ბატონ ნუკრი საუბრობდა პლასტიკურ ბარათებზე. Მე გაქლავართ უფლებამოსილი პირი საქართველოს ბანკში ამ პარტიის და ვაწარმოებ სახელფასო ბარათების გაკეთებას, დამზადებას. Მაქვს თანამშრომლობა საქართველოს ბანკის იურისტებთან და გავდივარ ყველა პროცედურას იურდიულად, რომ ვიყო მართებული ჩემ გადაწყვეტილებებში. Თუმცა, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ბარათების გამზადება, ბატონმა ნუკრი ბიბილაშვილმა გამომცა სია, დოკუმენტაცია, ჩვენი წევრობის ანკეტა იმ ყველა ადამიანზე, რომელზეც უნდა გაცემულიყო კარდაკარ დავალიანება. Მოძრაობა სამართლიან საქართველოსთვის პარტიაში შეიკრიბა, სარევიზიო კომისია, ბატონი ლევან კუნდუხაშვილის ხელმძღვანელობით, კომისიაში იყვნენ ჩვენი ორი გამგეობის წევრი, ასევე საკრებულოს წევრები, რომლებსაც ევალებოდა და ამ სიების დადარება კარდაკარ სიებთან დაკავშირებით. Და პარალელურად მე ვამზადებდი პლასტიკურ ბარათებს. Როდესაც პლასტიკური ბარათები დამზადდა და კომისიამ დასკვნა დადო, ნახეთ, რომ ადეკვატურად განსხვავებული იყო სიები, არანაირად არ ედრებოდა ერთმანეთს და პიროვნებები, რომლების სახელდაგვარებით ბატონმა ნუკრიმ გადმომცა, ვიზედაც თანხები უნდა ჩარიცხულიყო, არ ემთხვეოდა სასამართლოში წარდგენილ სიებს. ამისათვის ბატონ ნუკრი ბიბილაშვილს შეუჩერდა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის პარტიიდან ყოველგვარი დაფინანსება, ასევე შეუჩერდა უფლებამოსილება და მე უკავშირებ სწორედ ამ ფაქტს, ამ სიტუაციას უკავშირებ იმას, რომ ბატონი ნუკრი ბიბილაშვილი და ლელა ჩახვაძე დღეს მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის წინააღმდეგ შავ პიარს აგორებენ. Სულ ეს იყო, რაც შემეძლო მეთქვა ამ სიებთან დაკავშირებით და მოუწოდებ ბატონ ნუკრი ბიბილაშვილს და ბატონ ქალბატონ ლელა ჩახვაძეს, რომ დააბრუნონ ის დავალიანება, ის თანხა, რომელიც გადარიცხულია შიდა ქართლის დავალიანებასთან დაკავშირებით, ის პირველი ეტაპი, რომელიც წავიდა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის პარტიის ანგარიშიდან, წინააღმდეგ შემთხვევაში მიმართავთ შესაბამის ზომებს. Მე როგორც გამგეობის წევრი სამართლიანი საქართველოსთვის მინდა გავცე პასუხი იმ კითხვაზე, როდესაც ვინმე სუბიექტი ჩახვაძე საუბრობს გამგეობის წევრებზე და ამბობს, რომ აი გამგეობის წევრებმა თვალი გაახილონ და დაინახონ რა ხდება, როგორია სერგო ჯავახიძე. გამგეობის წევრებს თვალები სახელელი აქვს და თვალი რო ვახილეთ, მაგნაირი ნაზირლები მოვაშორეთ აქედან, იმიტომ რომ მაგენი არიან ფურზე და 1000 მაიმუნობაზე დახარბებული ადამიანები, რომლებიც ახლა ცდილობენ ახალი ბატონის მოძებნას, თავისი ყვირილი, თავისი ვითომ გამოსვლის, აი აქტიურობა აჩვენონ, გამოჩნდნენ ტელევიზიაში და ვითომ რა აქტიური ხალხი არიან, რაც სენატში მათი მივარდნა დაფიქსი და მაშინ TV9-ს ეხვეწებოდნენ, მოდითო ჩავწერეთო და იქ ზოგიერთი ოცნების მაიკებით და დარბოდნენ, მეტყობა უნდათ ახალი ბატონი იშოვონ. ეს ის ქალბატონია და ის ვაჟბატონია, რომელიც ჩვენ ყილობას ვატარებდით და ნოღაიდერს თავის გუნდთან ერთად, პატარა ვიწრო გუნდთან ერთად ჩვენ პარტიიდან ვიცხავდით და პოლიტიკურ გამათ ვაქცებით, ესენი ხარს უჭერდნენ და შენი ჭირიმე შენგანაცვლებს უძახოდნენ. შემდეგ 2-3 თვის შემდეგ ჩამოვიდნენ მუხლებში, ჩავგივარდნენ, შენი ჭირიმე შენგანაცვლებს ვიძახეს, ოღონ ჩვენ გვერდში ვიქნებით, შევჭდით, ამის ფაქტებიც არსებობს. მე ორი აღწერ და ამაზე ყველანაირად დაგიდგებით გვერდში და თქვენი ვართ და უი მართები ყოფილიყართ, უი რა კაცი ხარ სერგო და ბატონი სერგო იყო ზუსტად ჩვენთან ერთად გამგეობის წერები ყველა აკავა. სერგო ბატონმა გამგეობის წერები კი მთელი საქართველო შეკრიბა და ერთ გუნდად დააყენა. ეს ეხება როგორც ძველ იმ ყოფილ პარტიელებს, ასევე ახალი გუნდი. და ვინ არიან ესენი? გარიცხულ გამორიცხული ხალხი, რომლებსაც სალაპარაკო და სამაიმუნოს მეტი არაფერი არ აქვს. რა გაუკეთებიათ პოლიტიკაში? ერთ თითო-თითო აგური დაუდიათ ამ ბრძოლაში? სასამართლო სასამართლოზე გადავიდა და რომლის აღსრულება ჯერ დამთავრებულა. ჩვენ არავის არ პირდებით იმას, რომ ვინმეს აი დღეს მოვცეთ, ხოლმე მოვცეთ, მიეცემა იმ ხალხს პული. სანამ ბოლომდე აღსრულდება, ამას ჭირდება იურდიულად ყველაფერი. ბოლომდე უნდა აღსრულდეს ეს ყველაფერი. დაწყებული ეტაპებრივად. ვის უნდა მიეცეთ პული? ჩამოიტანეს ეს, სადაც დები, ცოლისდები, ცოლიძმები და ესენი ხავ ჩასმულის. და თელი ერთი 100 კაციანი სია მარტო ესაა გაჭედილი. და ეს არის სიცხის სამართლის საქმე. ხოჭა დაუკონკრეტო რომ ხოლმე გამორპირონებას. ორ პიროვნებაზეა ლაპარაკი, თორემ აქ ხალხი არიან ისეთები, რომელსაც ჩვენ გვერდში არიან და ყველანაირად იციან და დარწმუნებულები არიან ამაში.
Romel pulze da romel zemiazia, la barake. Rodesats am kontrolis palatisa da 1000 mis khelshi, tito kabigzi aris, motkhonoda qualaperi. Vinra unda tsaiqos, tito marian tsamghebebi sakhshi da, zutat magisana gundi ro iqo da magisana uprochi ro qavdat, rogo tito marian. Mitom daegra tavze nogaidets is qualaperi. Da chono drozi ar qopiliqavit kide, kide berubedurobas daqebdit mageni khals. Chven nabijnabij mivdivart, chven bzolashi vart, ega dainakhe chveni bzola, chveni gundis ertoblioba, chveni qualaperi is tsasuli momovali ertmenetan gunda davaqenet. Da zolisatvis var zad chven bevs gavtsel pasus aravis egono chven imisatvis 5% is gadalakhvaze ki ara laparaki bevs movtkhot kide qualapers zogietes magat uproseps gvertsiro qavda da ruatchanden viton da ik ragatsebs tanakhovden laparakoda nogaideli da daqveta iqo ochnebis zustat 100 aris mitoro amis pakti arsebots im maiketan eta totsa senagis ofishi mividen zustat ikundat ro shezuren tavisi gamosvlebita tavis aktivurobit da rodesats gamgeobaze laparakome da sergo javakhidzeze da mozroba samartian sagartvelosvis Piri gamo iretskhon da akhsarebebi abaron ikjobia zogietem da vize laparakobel ai amas davanakob chven bzolashi da imashi vinavar da ravar mageni arien qualapsisin da davamkitsem chven amas ro chven shvisi araperi argmina pirikit chven khalkhi var ubralo khalkhi var chven da ara vartis vigatsa itsini bobolebi da mamazaglebi magisana khat chven aket webzvi da samartianoba chveni sakheli da im samartianoba chven davamkitsem qelas chven ta privilegiuri arasebobs chven erti gundi var chveni kalebi ghia tavzomaris kalebi ghia dgedagam qela shedis da gamodis არა ზოგიერთი იმისათვის და თუ ჭირდება ხუთი თვე დაღადაღებული ვიყავით ჩვენი პარტია ვიყავ დოღაიდელებს ძალის გამო და სახლიდან და ოჯახიდან ცდილობდა ყველა რომ საკუთარი ჩაედო და ყველაფერს აკეთებდა რომ პარტია შეფუნქციონირა რომელი მაძლე პარაკომენ მაგ თაღლითები მოვა მაგათი პასუხი და ვინ მისკაცებს პროკურატურაში და იმაში აი მაგას დავანახებ ჩვენ გუნდათ და რა ისე იმათ პიროვნულად და იმათ ჩვენ მზადა ვართ მაგისათვის დავამატებ ფაქტს და მიმართავ შიდა ქართლის მოსახლეობას იმ აქტივისტებს და კარდაკარ წარმომადგენლებს რომლებიც ჯერ კიდევ ჩვენთან არიან და მხარს გვიჭერენ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის კარდაკარ დავალენებას აუცილებლად დაფარავს და ყველა ღონეს ხმარობთ რომ ეს თანხები თითოეულ მათგანზე ვისი სახელი და გვარი სასამართლო სიებში არსებობს ყველას დაირიცხოს თავისი კუთვნილი დავალიანება და არ წამოეგონ ავანტიურას არ წამოეგონ ბატონი ნუკრის პროვოკაციას იგნენ ჩვენ გვერდში ბოლომდე როგორც იგნენ და მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის სამართალს აღასრულებს.